გამარჯვებას პირველ ადგილს, რაც ძალიან დიდი წარმატებაა ამ ასაკში, ნამდვილად. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის პირობაზე მომავალში ვიმედოვნებ, რომ იგივე ეს თაობა კიდევ უფრო დიდ წარმატებას მიაღწევს და მოიხსენება დღეს დაირკვა, რომ უკვე ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელ ჩემპიონს ეკრება შესაძლებლობა მომავალში მიიღოს UEFA-ს გათამაშებებში მონაწილეობა, რაც თქვენთვის დამატებითი სტიმული იქნება და დიდი გამოცდილება. ეხლა კი გივოცავთ, მართლა დაიმსახურეთ ეს პირველი ადგილი ყველა გუნდის წელს და დავიწყოთ ალბათ თავარი წვლილით, დავიწყოთ დაჯილდოვება. რაღაცა მაინდამაინც ისეთი ვერ გამოგივიდა კომპლექსური. თანაც კარგი რეზულტატი აჩვენეს ძალიან. ერთი წაგებობა ხო მარტო? კაპიტანი მოიწვია. აქ დაუდგეთ და მოდი გადავაგოთ. ზურგში წაღევით ნელ-ნელა. მოდი ხარო. აქ მოდი და მე სურათი გადავიღოთ ერთი. საო სილახტო, პელე ხარ ჩემთვის. კუცი საო, კუცი. ნინო. ეს ერთი და სხვა მრავალი. მოჭლი. ილოცა, გუგეში. იქალ გილოცა. ჯორჯი. კაფე. აი, კაფე აღარიყურები, აქეთ უკვე. გარდი, დინამო. გილოცა. აი, აკაჩო. საღო. დინამო თბილისს გაუმართლეს. გო! დინამო.